ვარ გიორგი აბულაძე, 7 წლის. ვსწავლობ მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთი და ცეკვა. უფრო, რა თქმა უნდა, მიყვარს ფეხბურთი. უკვე ერთი წელია ვთამაშობ ბათუმის სიტიში. ვთამაშობ შეტევაში მარცხენა ფლანგზე. ჩემი მოვალეობა არის გოლების გატანა. მაქვს ზუსტი დარტყმა და გამაქვს ბევრი გოლი. ჩემ კარიერაში გატანილი მაქვს 200 გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. ეს გოლი იყო მაკრატელი. კუთხურიდან ჩამიცოდა და ავხტი და დავარტყე. კარში იდგა მასწავლებელი და იმას გავუდანე. ჩემი მწვრთნელია თორნიკე მასწავლებელი. ცოტა მკაცრია, მაგრამ არ ყვირის. ძალიან მყვარს ბავშვები და ფეხბურთი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ხვიჩა კვარაცხელია. საყვარელი გუნდია რეალ მადრიდი. საქართველოს ნაკრებში მინდა ვითამაშო 5 ნომრით. მე მაქვს ნიჭი და მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. ფეხბურთს ვითამაშებ 45 წლამდე. მერე გავხდები პოლიციელი. მე ასევე მიყვარს ცეკვა. უკვე ორი წელია ვცეკვავ მთაწმინდაში. ბავშვობაში სულ ვცეკვავდი და ამიტომ შევედი ცეკვაზე. თავიდან გამიჭირდა ცერებზე დგომა. ყველაზე აზვირი იყო ასე რო ავედოდით რა ასე. ჩემი საყვარელი ცეკვა არის კაური. საყვარელი ილეთი არის აი ეს. ჩემი ქორეოგრაფია ბაჩი მასწავლებელი. ძალიან მკაცრია და ცოტა მხიარული. კონცერტი ჯერ არ მქონია და მექნება მაისში. ჩემ ქორჭილში ჩავიცვემ შავ ჩოხას და ვიცეკვებ. ახლა არ მყავს შეყვარული, მაგრამ ბაღში მყავდა. იმ გოგოს იმიტომ დავშორდი, რომ ნევრებს მიშლიდა. რო ხატავდი, მოდიოდა და მიჩხაპნიდა. ცოლს რო მოვიყვან, ვიქნები 27 წლის. მეყოლება სამი შვილი, ორი გოგო და ერთი ბიჭი. სახელებს დავარქვი ანას, ანასტასიას და გიორგის. ჩემ ცოლს დავარქვი ემილიას. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა. მყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე მხიარული არის ელინა ქარცივაძე. ყველაზე ჭკვიანია ელისაბედ დეკანაძე. ყველაზე მშვიდია ნია პაქსაძე. ყველაზე ცელქია ნოე მაკარაძე. მე ვარ ყველაზე სიმპათიური და განათლებული. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია მაია იაკობაძე. იმიტომ არ ყვირის და მკაცრი არ არის და მშვიდია და მხიარული. ახლა მინდა ვიყო 18 წლის, იმიტომ რომ უკვე ვითამაშებ ნაკრებში. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ორი ბებია, ბაბუა და ერთი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ორი და. ჩემი ძმა არის 13 წლის, ჰქვია სანდრო. ის არის ყველაზე ჭკვიანი და ყველაზე მხიარული. კარგი ბიჭი არის, მაგრამ ზოგჯერ მიშლის ნევრებს. როდის და პირველ დღეს რომ მე მეუშლი და მეორე დღეს მაგი. ჩვენ გვაქვს ნევრების მოშლის მორიგეობა. მამიკო ცოტა არის მკაცრი და მხიარული და ვაჟკაცი. დედიკო არის ლამაზი, მზრუნველი, საუკეთესო და ძვირფასი. ძალიან მიყვარს დედას გაკეთებული აჭარული ხაჭაპური. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელს გააკეთებს ლუბიას. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნი არის დედაენა. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავხდები მილიონერი. ბევრი ფული რომ მექნება, ვიყიდი კარგ მანქანას და კარგ სახლს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ამერიკაში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი ნოე მაკარაძესთან ერთად. ის არის ჩემი კლასელი. მაღალი და საუკეთესო მეგობარი. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია ველოსიპედი. ბედნიერება არის ბაკურიანში წასვლა, ველოსიპედი და კარგი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.